იმ ცერემონიალში დაწყობილია. ასეულის მეთაური კაპიტანი ჯალაღონია. გამარჯობას ბატონებო! გაუმარჯოს! თავისუფლად! ასეულო! თავისუფლად! მონაწილეობით ჩვენი შეიარაღებული ძალები დიდ გამოცდილებას იძენენ. მეტად საპასუხისმგებლო მისიაში თქვენ გამგზავრებამდე 2-20 სიტყვით მოგმართოთ. არის ნომერ მეორე კონტრიბუტორი და ეს მეტყველებს თუნდაც რაოდენობით ჯარისკაცების თავდადებამ, ჩვენი ჯარისკაცების პროფესიონალიზმმა. მე ვიცი თუ რამდენად მომზადებულები ხართ თქვენ. ეჭვი არ მეპარება ერთი წამით მისიეს გავლის შემდეგ შემიძლია ვთქვა. პირველ შორის სმენა! თავისუფლად. თავის! მიმდინარეობს, ესე იგი, ჩვენი შეიარაღებული ძალების ჩანაცვლების პროცესი გადამჭრელი მხარდაჭერის მისიაში. ჩვენ დღეს გავაცილებთ 31 ბატალიონის ასეულს, რომელიც შეუერთება ჩვენ კონტინგენტს და შესაბამისად ერთი ასეული უახლოეს მომავალში დაბრუნდება. მინდა სიამაყით აღვნიშნო, რომ ჩვენი სამხედროები ძალიან მაღალ პროფესიონალურ დონეზე ასრულებენ თავის მოვალეობას, რაც ბუნებრივია მეტყველებს ჩვენი სამხედროების დამოკიდებულებაზე, როგორც სამხედრო სამსახურის მიმართ, ასევე შესაძლებელი მისიის მიმართ. საასეულო ტაქტიკური ჯგუფის ამოცანაში შედის უშუალოდ ამ მისიის შტაბის დაცვა და დაცვითი ზომების მიღება, ასევე მათ ამოცანაში იქნება იმ მიმართულებით ყველა იმ მაღალი წოდების ხელმძღვანელი პირის ვიზიტის დაცვითი ორგანიზება, რომელიც განხორციელდება ამ მისიასთან დაკავშირებით. 31 ბატალიონის მეორე ასეულის პირადი შემადგენლობა მზადყოფნაში არის მისიის შესასრულებლად. პირად შემადგენლობამ გაიარა აკრწანის სასწავლო ცენტრში ქვეითების მომზადების კურსი. ასევე პირადი შემადგენლობა ძირითადად დაკომპლექტებულია ავღანეთში ნამყოფი სამხედრო მოსამსახურეებით, რომელიც ძირითადად სწრაფ უძვირ საშუალებას გვაძლევს ვთქვათ, რომ ქვედანაყოფი მზად არის ნებისმიერი დასმული ამოცანის შესასრულებლად ავღანეთში.